რატომ იცრუა თბილისის მერმა გიგი უგულავას მოსკოვში მცხოვრები ბიზნესმენი უპირისპირდება. მამუკა დავითინიძე იმ ობიექტის მფლობელი იყო, რომელიც ლეხ კაჩინსკის სახელობის სკვერის გაშენების გამო დაანგრიეს. მერის განცხადებას, რომ სკვერი ტერიტორიის მესაკუთრის თანხმობით მოეწყო, ყოფილი მეპატრონე კატეგორიულად უარყოფს. მეტიც, ბიზნესმენი ამტკიცებს, რომ მისი კერძო საკუთრების დემონტაჟი მუქარისა და შანტაჟის გამო მოხდა. პირადად ჩემი დირექტივით მათი დემონტაჟი მოხდა კანონის სრული დაცვით. თბილისის მერმა ეს განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც პროკურატურა ლეხ კაჩინსკის სკვერის მშენებლობის კანონიერებით დაინტერესდა და მერის მოადგილე ტარიელ ხიზანეიშვილი დაკითხვაზე დაიბარა. იქ აბსოლუტურად ყველაფერი მოხდა კანონის ფარგლებში. მისი ავტოგასამართი სადგური იყო მისი საკუთარი მიწის ნაკვეთის საზღვრებს გარეთ სახელმწიფო ტერიტორიაზე აშენებული და არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ამ ტიპის ნაგებობის იქ არსებობა და შენარჩუნება. თბილისის მერის მაღალჩინოსნებს ტყუილში ამხელს თავად ქონების მეპატრონე. ჩვენ მოსკოვში მცხოვრებ ბიზნესმენს ტელეფონით ვესაუბრეთ. ეს არის სრული სიცრუე. ეს არის სიცრუე, რომელსაც წლების განმავლობაში ქალაქის მერი ესე უპასუხისმგებლოდ აცხადებს. ჩემი აზრით პროკურატურა უნდა განიხილოს მისი უფლებამოსილების გადამეტება სხვისი ქონების განადგურებით. არანაირი შეთანხმება არ ყოფილა, არანაირი გარიგება არ ყოფილა ჩემსა და მათ შორის. ეს იყო სამართლებრივ ჩარჩოში მოქცეული ხედრიანული მენტალიტეტით აგებული ქალაქის მერის განუკითხაობა, რომელიც მან განახორციელა ჩემთან და ჩემი კომიტეტის მიმართებაში. ბიზნესმენმა მამუკა დავითინიძემ ასევე გაიხსენა ის სატელეფონო საუბარი, რომელიც 2012 წლის 7 მარტს მასსა და ისანის ამგორის რაიონის გამგებელ თემურ გრიგალაშვილს შორის შედგა. ამბობს, რომ გრიგალაშვილმა მას შენობის სასწრაფო დემონტაჟი მოსთხოვა. თუ არ დასთანხმდებოდა, მის ბიზნეს პრობლემები შეექმნებოდა. დავითინიძის მფლობელობაში კი ამ დროისთვის ბენზინგასამართი სადგური ჯუბა ოილი იყო. უარის მიღების შემდეგ, მიუხედავად დოკუმენტების წარდგენისა, თბილისის მერიამ 140,000 ლარად შეფასებული ობიექტის დემონტაჟი მესაკუთრის თანხმობის გარეშე მოახდინა. მის ადგილზე კი ლეხ კაჩინსკის სახელობის სკვერი გააშენა. მესაკუთრე თანახმა იყო სახელმწიფო საჭიროებისათვის დაეთმო აღნიშნული ნაგებობა მიწის ნაკვეთით შესაბამისი კომპენსაციის სანაცვლოდ, მაგრამ აღნიშნულ კომპენსაციაზე საუბარი არ ყოფილა და არც გადაუხდიათ. მათ 2 დღე ჰქონდათ იმისთვის მითითება ჰქონდათ, როგორც ჩემთვის ცნობილია, რომ სასწრაფო წესით მომხდარიყო დემონტაჟი და ამ 2 დღეში მათ მიაღწიეს თავის საწადოს და დაანგრიეს უკანონით ეს შენობა. მამუკა დავითინიძის ადვოკატის თქმით, ყველა დოკუმენტი არსებობს, რომ ობიექტი პროექტთან შესაბამისობაში იყო აშენებული. მამუკა დავითინიძე ავტოგასამართი სადგურების ქსელის ჯუბა ოილის მეპატრონეა, რომელიც თითქმის 2 წელია აღარ მუშაობს. ბიზნესმენი ნავთობპროდუქტების ბიზნესის გაჩერებას ძველი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლას უკავშირებს.